Dres 27 იანვარს ქართული მართლმადიდებელი ეკლესია მოციქულთა სწორის ქართველთა განმანათლებლის წმინდა ქალწულის ნინოს ხსენების დღეს აღნიშნავს. ნინოობას ეკლესია წელიწადში ორჯერ დღესასწაულობს. 1 ივნისს წმინდა ნინოს საქართველოში შემოსვლის და 27 იანვარს მისი გარდაცვალების დღეს წმინდა ნინოს ქართველთა განმანათლებლად და საქართველოს ციურ მფარველად მიიჩნევენ. ქუთაისში დღეს წმინდა ნინოს სახელობის ეკლესიაში წირვალოცვა დეკანოზმა მამა აბიბოსმა აღავლინა. Ჩვენ წმინდა გიორგის სიყვარული მის პიროვნების შესახებ ყველაფერი გვასწავლავს და შეგვაყვარებია დედა ნინო და აი ამ ყველაფერს სიკეთეს გილოცავთ ყველა ნინოს ულოცავთ დღეს ვინც დაიბადა მამა ლუკიანეს დღეს დაბადების დღე ულოცავ ულოცავ ყველა მაზიარებელს ვისაც უფალი უყვარს ვისაც დედა ეკლესია უყვარს ვისაც პატრიარქი უყვარს და ოძღვარი ყველას ულოცავ დღეს დღეს თუ მე არის მოუქცეველი ვიმე არის გაბორეტებული ღმერთო ყველა გააკეთილ შობილე ყველას სიყვარული და ბედიერება მიეცი და სულიერება მიეცი სულ ყველას ეს არის ჩვენაც გვაკლიათ ელერს სული წმინდაში გაერთიანება და მეოხებითა დედა ნინოსითა სული წმინდაში გაერთიანება თელერს მოგმადლოს უფამაღლებლად წირვალოცვას ეკლესიაში მრევლის დიდი რაოდენობა ესწრებოდა. მათ პირბადე ეკეთათ, თუმცა სოციალური დისტანცია მეტნაკლებად იყო დაცული. მრევლმა ნინოობა თანაქალაქელებს მიულოცა. ყველას გილოცავთ ამ ბრწყინვალეს დღესასწაულს, ნინოობას. წმინდა ნინო შემოვიდა საქართველოში და შემოიტანა ძალიან დიდი ქრისტიანობა. ჩვენი ერის გადარჩენის საწინდარი ყვეს ყველაფერი და დიდება უფალს დღევანდელი დღისთვის. თუმცა ყველას ბავშვს და ესროს წმინდა ნინოს მადლი შეეწიოს, სიკეთე მადლი და სიყვარული. 12 შვილიშვილი მყავს, მათ შორის უფროსი პირველი შვილიშვილი ნინო მყავს 22 წლის, რაც აქვია. დიდება უფალს და ყველას უსურვებ, რომ მთელი საქართველო გაბრალებული იყოს ამ პანდემიისაგან და უბედურობისაგან, ან თავისუფლებული იყოს. საქართველოს ულოცავ ნინოობას. გამთლიანებული იყოს, მშვიდობა ყოფილიყოს. მრავალზასწრებოდეს ერი და ბერი ამ ქვეყანაზე, ყველას მიულოცავ. დღევანდელ დღეს დიდხანს სიცოცხლე, ჯანმრთელობა, გამძლეობა, უფლისწყალობა არ მოკლებოდეს. წარმოშვებით კაბადოკიელი მოციქულთა სწორი ქალწული ნინო საქართველოში დაახლოებით 323 წელს ჯავახეთის მთებით შემოვიდა. მასთან ღვთისმშობლის მიერ ბოძებული ვაზის ჯვარი მოჰქონდა. წმინდა ნინოს ქადაგებით საქართველოში ქრისტიანობა სახელმწიფო რელიგიად 326 წელს გამოცხადდა.